ნამდვილად აღსანიშნავი განცხადება რამდენიმე მიზეზის გამო. ჩვენ უკვე ვადევნებთ ძალიან სწრაფ ცვლილებებს, რომლებიც ხდება ყარაბახის მეორე ომის შემდეგ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. რა თქმა უნდა, სახეზეა ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორიული ცვლილებები, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ჰუმანიტარული საკითხები და ბევრი სხვა. ამ პროცესში ძალიან აქტიურად ჩაერთო გასაგები მიზეზების გამო დასავლეთი და განსაკუთრებით ევროკავშირი, ვაშინგტონის თავის მხრივ, და ძალიან აქტიური მედიაცია მიმდინარეობდა ამ უკვე თითქმის 3 წლის განმავლობაში, რომელიც მოყვა ყარაბახის მეორე ომს. და ეს განცხადება, რომელიც ვიხილეთ ჩვენ, არის ერთგვარი, შეიძლება ითქვას, გარღვევაც კი, რადგანაც პირველ რიგში ალბათ აღსანიშნავია, რომ ეს განცხადება და შეთანხმება, რომელიც ამ განცხადებას, ორმხრივ განცხადებას უდევს საფუძვლად, მიღწეული იქნა ორმხრივ ფორმატში და ამ შემთხვევაში არ იყო წარმოდგენილი ამ მოლაპარაკებების მაგიდასთან არც შარლ მიშელი ბრიუსელიდან, ეს მოლაპარაკებები არ იყო ვაშინგტონში, ან მოსკოვში, ან სხვა ადგილებში, სადაც ლიდერები ზოგადად ერთმანეთს ხვდებოდნენ. ეს არის კომუნიკე, რომელიც გამოაქვეყნა აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციამ და სომხეთის პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციამ. ეს მოლაპარაკებები მათ შორის მიმდინარეობდა. და მეორე მომენტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ, ის არის, რომ ესეთი კეთილინების ჟესტები ამ ორ ქვეყანას შორის, რა თქმა უნდა, ძალიან იშვიათი იყო წარსულში. აქ სახეზე გვაქვს ერთის მხრივ ჰუმანიტარული საკითხი, რაც შეეხება ტყვეთა გაცვლას. აზერბაიჯანმა განაცხადა მზაობა, რომ დაუბრუნოს სომხეთს 32 ტყვე და სომხეთმა თავის მხრივ 2 ტყვე დაუბრუნა აზერბაიჯანს. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ეხება საერთაშორისო ასპარეზზე ამ ქვეყნების შესაძლო თანამშრომლობის დაწყებას, ეს არის, რა თქმა უნდა, სომხეთის მხარდაჭერა აზერბაიჯანის კანდიდატურის მიმართ COP29-ის კონფერენციაზე და მეორე მხრივ აზერბაიჯანის მხარდაჭერა სომხეთის, ასე ვთქვა, წარმომადგენლობით როლზე აღმოსავლეთ ევროპის ბიუროში. აქ ორი სიტყვა უნდა ვთქვათ ამ კონფერენციის შესახებ. აზერბაიჯანისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რადგანაც ქვეყანა, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორი ნავთობისა და ბუნებრივი გაზის, ბუნებრივად არის დაინტერესებული, რომ აქტიურ როლს თამაშობდეს იმ პროცესებში, რომლებიც ეხება კლიმატურ ცვლილებებს და იმ პოლიტიკას, რომელიც საერთაშორისო ასპარეზზე ამ საკითხების მიმართ იქნება. აქ უნდა აღინიშნოს, რომ პრინციპში წლევანდელი მასპინძელის ყველაზე დიდი ნავთობმოპოვება გაერთიანებული საემიროები და ნამდვილად ერთგვარი ლოგიკური გაგრძელება აზერბაიჯანისთვის, რომ უმასპინძლოს ამ ძალიან მნიშვნელოვან და პრესტიჟულ კონფერენციას. აქ უნდა ითქვას, რომ გარკვეული სიძნელეებია ზოგადად 29 წლის კონფერენციასთან და 24 წლის ნოემბერში გაიმართება COP29-ის კონფერენციასთან დაკავშირებით სიძნელეებია, რადგანაც ზოგადად ეს კონფერენცია გაერო ამ კონფერენციის ჩატარების ადგილს ანაწილებს გეოგრაფიული ბლოკების მიხედვით. გაერთიანებული საემიროები ეკუთვნის აზია, წყნარი ოკეანის ბლოკს და შემდეგი კონფერენცია ეკუთვნის აღმოსავლეთ ევროპას. მაგრამ აღმოსავლეთ ევროპაში არის რთული ვითარება, როგორც ვიცით, ზოგადად რუსეთი ბლოკავს ვეტოსადებს ევროკავშირის ყველა ქვეყანას. თავისთავად გამორიცხული ამ კონფერენციის ჩატარება რუსეთში გასაგები მიზეზების გამო ეს ვერ მოხდება უკრაინაში, ბელორუსში და ასე შემდეგ, და რჩება ისეთი ქვეყნები, რომლებისთვისაც შეიძლება იყოს პრობლემატური ასეთი დიდი და მნიშვნელოვანი მსოფლიო კონფერენციის მასპინძლობა. ამ შემთხვევაში აზერბაიჯანს დაბრკოლებას უქმნიდა სომხეთთან ომი და დაპირისპირება, რადგანაც ამ მომენტამდე, გუშინდელ დღემდე, აზერბაიჯანი და სომხეთი ერთმანეთის მიმართ ზოგადად ვეტოს პოლიტიკით გამოირჩეოდნენ საერთაშორისო ასპარეზზე ორმხრივ ფორმატში, ესე რომ ვთქვათ. და აქედან გამომდინარე, აზერბაიჯანისთვის ამ დაბრკოლების მოხსნა თვისობრივად ზრდის იმის შანსებს, რომ მართლაც შეძლოს და უმასპინძლოს ამ კონფერენციას 24 წლის ნოემბერში,
შემდეგი COP 30 უკვე ცნობილია რომ ბრაზილიაში ჩატარდება, ამიტომ ძალიან სასწრაფოდ გადასაწყვეტი საკითხია ეს საკითხი, რადგანაც თუ ვერ გადაწყდება, მაშინ ჩატარდება ბონში, სადაც გაერო სამსააგენტო შტაბინა და აზერბაიჯანი რა თქმა უნდა ცდილობს ამის. ასევე მინდა კითხოთ უკაცრავად გაგეწყვეტინეთ ტერიტორიულ დავასთან დაკავშირებით. არც დიპლომატია, არც შერიგება და არაფერი არ გამოდის, თუ ქვეყნებს შორის ტერიტორიებთან დაკავშირებით ყველაფერი გადაწყვეტილი არ არის. ბოლოს ან მას შემდეგ რაც თან ყარაბაღში სუვერენიტეტი აღიდგინა აზერბაიჯანმა, მაინც დარჩა კითხვის ნიშნები იმ პატარა ექსკლავებთან დაკავშირებით, რომელიც აზერბაიჯანის მხარეს აქვს სომხეთს და ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ თქვენი აზრით, რამდენად წარმოქმნის ეს პრობლემას მათ ურთიერთობაში, აი ამ განცხადების მერეც კი. საინტერესო კითხვაა, ნამდვილად აქ ხედავთ ჩვენ ორ მხრივ ნებას და მზაობას, რომ თუნდაც დროებით, მაგრამ ის პრობლემური საკითხები, რომლებიც დაბრკოლებას უქმნის ორივე მხრისთვის სასარგებლო საკითხების წინ წაწევას და ორ მხრივ პირდაპირ დიალოგს ამ ქვეყნებს შორის, თუნდაც დროებით გვერდზე გადაიდოს და ის დღის წესრიგი, რომელიც საინტერესოა ორივე ქვეყნისთვის, წინ წავიდეს. რა თქმა უნდა, ეს საკითხები არსად არ გამქრალა, რა თქმა უნდა, ეს საკითხები დღის წესრიგში დაბრუნდება. არ არის გამორიცხული, რომ ამ მოლაპარაკებების არასაჯარო ნაწილში ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ამ საკითხებზე საუბარი და ყოფილიყო ერთგვარი არაფორმალური შეთანხმება, რომ გადადებულიყო ამ საკითხების საშკარაოზე, ასე ვთქვათ, გამოტანა. ეს ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ვიცით ამაზე ვერაფერს, ვერ ვიტყვით, თუმცა ძალიან საინტერესო დინამიკა ამ მხრივ, ისევ ხაზს გავუსვამდი, რომ ორ მხრივ ფორმატს ჯერ ძნელი სათქმელია, რამდენად შესაძლებელია ვიხილოთ ამ ფორმატში საუბრის გაგრძელება, თუმცა ამ ფორმატის გაგრძელებას მიესალმება აბსოლუტურად ყველა მხარე, რუსეთის გამოკლებით, სავარაუდოდ, რადგანაც ევროკავშირისთვის და შეერთებული შტატებისთვისაც, რომლებიც მიესალმნენ უკვე ამ ყველაფერს და ძალიან ისეთი პოზიტიური გამოხმაურება მოყვა მათი მხრიდან, ეს იყო მიზანი, რათა ორმხრივ ფორმატში დაწყებულიყო პირდაპირი საუბარი მხარეებს შორის. ეს კარგია, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც, როგორც ქვეყნისთვისაც, რადგანაც აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობების ნორმალიზაცია და დალაგება, ასე რომ ვთქვათ, ბევრს იკეთებს მოუტანს მთლიანად რეგიონს და რა თქმა უნდა საქართველოსაც. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მჭიდრო კავშირები გვაქვს ჩვენ ორივე ქვეყანასთან. აზერბაიჯანი საქართველოს ევროინტეგრაციას განიხილავს ძალიან პოზიტიური კუთხით, ძალიან კარგად ესმით აზერბაიჯანში თუ რამდენი სიკეთის მომტანი იქნება საქართველოსთვის ევროინტეგრაციის გზაზე წინსვლა, რადგანაც ესეთი პარტნიორი ახლო ეკონომიკური და სტრატეგიული შეიძლება ითქვას აზერბაიჯანისთვის, რომელიც იქნება უკვე ევროკავშირში განწევრიანების გზაზე მყარად დამდგარი, რა თქმა უნდა, მხოლოდ სიკეთის მომტანია მათთვის. ანალოგიური ამ სიტუაცია სომხეთის შემთხვევაში, ჩვენ ვადევნებთ უკვე თვალს რამდენიმე წელია იმ დისტანცირების მცდელობას, რომელიც სომხეთს აქვს და ფაშინიანის მთავრობას, დისტანცირება, რა თქმა უნდა, რუსეთისგან სხვადასხვა კომპონენტებში, სამხედრო უსაფრთხოების კომპონენტში, ეკონომიკურ კომპონენტში, ყველა მიმართულებით სომხეთი საკმაოდ გაბედულ ნაბიჯებს დგას და შეიძლება ითქვას, რომ ფაშინიანი, რომელსაც ძალიან ბევრს აკრიტიკებდნენ მისი მანდატის საწყის ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში, როგორც გამოუცდელ პოლიტიკოს, რომელიც ბევრ შეცდომას უშვებდა, ამ ბოლო სახეზეა მისი მხრიდან ძალიან თანმიმდევრული ნაბიჯები და ძალიან ისეთი გამოხატული პოლიტიკური გამბედაობა, რადგანაც თუნდაც ის, რომ ის საკითხები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, არ იყო ამ ორ მხრივ კომუნიკაში, მიანიშნებს იმას, რომ ფაშინიანის მთავრობა ძალიან კარგად გრძნობს ამ საკითხების მნიშვნელობას სომხურ საზოგადოებაში, თვითონ სომხეთში, და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად შესაძლოა იმ საკითხების მნიშვნელობა, რომელიც გარედან შეიძლება ძალიან ისე ჩანდეს მწვავედ, ერთგვარად გაზვიადებულიც იყოს სომხეთში, რადგანაც არაერთხელ საზოგადოების აზრის გამოკითხვები იქნება ეს თუ არჩევნები, გამოჩნდა, რომ ის ნდობის მანდატი, რომელიც სომხეთმა, სომხურმა საზოგადოებამ ფაშინიანის მთავრობას მიანიჭა, ძალაშია და არის ერთგვარი ნდობა, რომ ამ ერთგვარი ჩიხიდან, რომელშიც სომხეთი მოექცა ძალიან ბევრი მიზეზების გამო და ეს გრძელი ისტორია,
ამ ჭიხიდან რა თქმა უნდა გამოსავლის ძიება ეხა არის პრიორიტეტი მთლიანად სომხეთის და ფაშიენის თავობის. ვინაიდა ჩვენ დრო პრინციპში ამოიწურა ძალიან მოკლედ მაინც მინდა კითხოთ, ანუ კლიმატის კონფერენცია არის იმდენად მნიშვნელოვანი აზერბაიჯანისთვის, რომ ამან მოაგვარა ამდენი წლის პრობლემა, ნუ დაძრა ყოველ შემთხვევაში და გარდა ამისა თამაში გარემ მდგომარეობაში დატოვა რუსეთი რეგიონში. იცით რა, მოგვარებაზე საუბარი ნაადრევია, ეს არის უბრალოდ ნაწილი, ედგვარი პირველი ნაბიჯი, რომელიც რა თქმა უნდა ვერ იქნებოდა ყველა საკითხის მოგვარების და ყველა საკითხის გადაწყვეტის ადგილი და დრო. ეს არის პირველი ნაბიჯი და ის მომენტი, რომ აზერბაიჯანისთვის საერთაშორისო ასპარეზზე მნიშვნელოვანი საკითხი ამგვარად წინ მოგვარდა ერთგვარად, არის მნიშვნელოვანი სიგნალი და უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ აზერბაიჯანი და სომხეთი საერთაშორისო ასპარეზზე კონფრონტაციის რეჟიმიდან გადადიან თანამშრომლობის რეჟიმში. არ არის გამორიცხული, რომ ხვალანზე ასეთი თანამშრომლობის რეჟიმიდან გამომდინარე ვიხილოთ ასეთივე დადებითი ნაბიჯების გადადგმა სომხეთის მიმართულებითაც. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც შემდგომში გვაჩვენებს უკვე რა რეალური შედეგების მომტანი შეიძლება იყოს ის.